ჩვენ ვისაუბრეთ ფართო სპექტრზე, ჩვენი თანამშრომლობის შევეხეთ ასოცირების ხელშეკრულების მოსამზადებელ პერიოდს, შევეხეთ იმ რეფორმებს, რომლებიც არის გასატარებელი მანამ სანამ ხელს მოვაწერთ. შემდეგ ვისაუბრეთ იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა დაიწყოს ასოცირების ხელშეკრულების დროებითი გამოყენება. ვისაუბრეთ კონფერენციაზე, რომელიც საქართველოს შესახებ ჩატარდება სავარაუდოდ ივნისში ბრიუსელში და გარდა ამისა შევეხეთ რუსეთთან ურთიერთობის საკითხებს. მეორე დღეა ბრიუსელში უმაღლეს დონეზე ფიქსირდება სრული მხარდაჭერა და მზადყოფნა ევროკავშირის მხრიდან, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოეწეროს ხელი ასოცირების შეთანხმებას არა უგვიანეს აგვისტოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი პრეზიდენტ რომპოის მხრიდან. მეორე, ვიდრე ხელი მოეწერება ევროკავშირის მხრიდან, არის სრული მზადყოფნა ხელმოწერამდე ყველა შესაძლო ხერხებით, პოლიტიკური მხარდაჭერით, სხვადასხვა პროექტების მეშვეობით კიდევ უფრო გაიზარდოს საქართველოს მიმართ მხარდაჭერა.